ჩვენ გვაქვს ბინის ფული შეტანილი ძალიან დიდი ხანი 27 წელიწადია. რა თქმა უნდა, არაგვი ჩვენ და სხვადასხვა მიზეზებით აქეთური იქეთური ხო და ეხლა ეხლა ჩვენი ანდრო კალანდაძის მეშვეობით დაგვეხმარა ახლა იმაში რომ მოგცეს ვითომ ჩვენ თეატრონზე უნდა აშენებულიყო და გვაძლევენ იმ ნაკვეთს. ამ ხანაგობას, აი ვინცა ვართ, მერცხალი ქვია ჩვენ ამ ხანაგობას, გვაძლევენ იმ ნაკვეთს, ნუ 3 ჰექტარი უნდა ყოფილიყო, მაგრამ როგორც იქნა ჰექტარ ნახევარს გვაძლევენ. მაგრამ ადგილი არ არის ის, რაზეც ჩვენ გვაშენებდნენ. არ ვინ თქვენ არის ცით ვინ აშენებს? არ ვინ არის ცით დღეს მაგათ ვერ დამეცო. და ფული მაგათახდნენ თლიანად. ეგრე ძვირფასი ადგილი ყოფილიყო, მაგათ გიზია აშენებდნენ ბინას, სასტუმროს, რაც შენდება მშენებლობები. ნაგავი რო იყო და არაფერში გამოუყენებელი პრაქტიკა, იმიტომ მოვიგდე. ჩვენი ადგილი იყო, ჩვენ ვაშენები და კერძომ გაყიდა გვიმტკიცებს. კერძო როგორ გაყიდი შენ ადგილს? სხვა გაყიდი შენ ადგილს, შენსაც სხვა გაგიყიდი? თლიანად ეს ტერიტორია იყო ჩვენი მშენებლობა. კი, მესამე შენობა ის. მე მგონი დამჭება, ეს ვისია, რა გაუკვეველია ეს ვისია. კი, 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 დაგვიდა. აი, მაგალითად, ის ძეთა დაცვისა იქ შეგვიშვებს. ის იქიდან არის საფაში.